și Tom și... Imagine, nu-i mazea, dar am găbit, hriații scoi. Ăsta, risacat mei da, vic nebita. Suli, am o bico. Gadi, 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 țadi, tu patru noi evo, țadi, dizahia. Arsa, dar, mi-vdiva. Ac, mușa, opțion, da, vii mușa, ne tac. Ori, vei, pech, moțrili, suli, mi zis, cali, astași. Akeda guarda vi come ori capiki kama kuchevelski do verviti. Ta amistan adamianebs ese kuchashi kriya. Chalma sopnia unda gaigo sese ira khorebi aria. Ta guaravin arunda tsmat mati milionebis meti. Ar tamam qopi adardebs, ar kargat qopi adardebs. Ar tu pul adardebs ar katchine. Ama daravin aradardebs. Ta to mati milionebis do tsai bo tsai. Ხათამზე კანონი არავის არ დაუწერია. ხათამზე სისუფთავეზე. სისუფთავე აქვს ხათამზე. ზაღლები და ასე ბაზარი და ეს არის. აკადემიული ზაღლი და ჩვენ ვერ ვიცით. ზაღლები რომ დადის არაფერი. ეს დატოვეთო, კიდე თუ არა უნდა დავტოვოთ და ჩვენი მოთხოვნა იქნება რომ აღგომამდე რამეფრად ვიყოთ აქანი, მე ისევლე მოვილაპარაკოთ რაც ხალხთანდარტიული ელემენტარული გამოგვიძებნონ, იქ გავჩერდებით და ისევლე რომ გაკეთდება რემონტი მოუნდეთ უკან. მეტი სხვა ყველაფერი გაყიდულია, ყველაფერი კერძო საკუთრებაშია. საჩემი ნახოთ ეს ქათმები კაცო. ახო არ დატოვეთ ქუჩაში. ვერ გავიგე. არსად არ მივდივართ, ეს თვითონ იწოდეს ადმინისტრაცია. აქ მუშაობდით ჩვენ 10 წელია კიდევაც იმუშავეთ. ჩვენ მოგვივიდა წერილი რომ უნდა გავაკეთოთ ამის დემონტაჟი. თუ თავრობა მოითხოვს ის ქალაქის არა ეს ტერიტორია. ეს არის ქონების მე ეკონომიკის სამინისტროს. თუ მოითხოვს ქალაქი ან ეკონომიკის სამინისტრო, მე ორდრი სამი დღის ვადაში უნდა გავაკეთო დემონტაჟი. მე პირადად ჩემთვის მე არაფერს არ მიშლის ესე ნახეს. პირიქით, დაჟე სოციალურად აუცილებელი არიან და ჩვენ ვახტევიოთ მარტო აი დასუფთავება ორ ლარს ხდია. ეს ორი ლარი რა არის? ორი ლარი შუქი და წყალი ეხარჯება იქ მარტო. მაგრამ იყო ჩამოსული თბილისიდან სურსათის უნებლობის სააგენტოდან იყვნენ ჩამოსული, სადაც შევიკრიფეთ ყველა ესე იგი ზედამხედველობის სამსახური ვიცე-მერები, მათი მუშაკები, ხო და მოგცეს გავრცელება რომ ჩვენ აუცილებლად უნდა და თვის ბოლომდე ახლა აუცილებლად უნდა დავიცვათ სტანდარტები. რა შემდგომა ესე იგი იქ ჩანარიცხი არ უნდა ჩადიოდეს რიონში, უნდა იყოს სასაკლაო გაკეთებული აი რაღაც ფილებით მოწყობილი, როგორც ეს სტანდარტით არის და ბევრი ბევრი რაღაცები. რომელიც ძალიან ძვირი სიამოვნება ამის გაკეთება. ესე იგი უნდა გაკეთდეს ორმო, უნდა დაყენდეს ფილტრები და ეს თანხებთანა დაკეთება. ანუ ამ ეტაპზე იქნებიან ისინი დავენ ადგილზე, სადაც არიან. არა, ესე იგი რა ხდება, იცით? ეს რომ გავაკეთოთ, ჩვენ გარანტია უნდა გქონდეს, რომ 1 3 4 5 წელი ამათ არაიღებენ. მაგრამ მოკლე ხანებში აპირებენ რიონის იმის არხის გაწმენდას და ჩვენ წელი გვაქვს რომ ამის დემონტაჟი უნდა გავაკეთოთ. მე ახლა ეს რომ გავაკეთო, ეს ვებერთელად თანხებდება და მე 2-3 თვეში რომ მოვიდნენ და დემონტაჟი გააკეთეო რომ ითხრან. თუ მე მეტყვია რომ კარგი რატომ აღდგომამდე იყოს და არავინ არ დაგაჯარიმებთ ამის გარანტიას წერილობით თუ ვინმე მომწევს ეს არ მოგდება.